ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ ამაზე კი არ უნდა მარჩიელობდეთ და მე და ჩემი ორგანიზაციას გამოძიება უნდა მიდიოდეს ასე პროკურატურაში რატო არ არის ესკალი დაბარებული რატომ არ არის ესკალი დაკითხული ამიხსნას ვინმე თამარ მეფეა რუსუდან დედოფალი არის თუ ვინ არის ერთი გამაგებინა მარია ანტუანეტა თუ ვინ რატო არ იბარებენ პროკურატურაში სალომე ზურაბიშვილს ამაზე მეტი უბედურება რა უნდა იყოს ხელის გულზე დევს რომ ეს არის კორუფციული ამბავი ძებნილი პედოფილი ყაჩაღობისთვის ბრალდებული მკვლელობისთვის შორდებულები ესენი არიან გამოსულები.